საღამო მშვიდობისა. ეს არის გადაცემა, რომელშიც ჩვენ ვისაუბრებთ ნივრის გაშენების პერსპექტივასა და უპირატესობაზე აჭარის მუნიციპალიტეტებში. მაღალეფექტური ერთწლიანი სასოფლო-სამეურნეო კულტურის ნიორის წარმოების განვითარების ხელშეწყობა. სწორედ ასე ქვია პროგრამას, რომელსაც აჭარის სოფლის მეურნეობის სამინისტროს IP აგროპროექტების მართვის ცენტრი მიმდინარე წლიდან ახორციელებს. მხარდაჭერის ფარგლებში უკვე შეძლო ხულოში 4 ფერმერმა პროდუქტის მოყვანა და ევროპაში გატანა. რას ითვალისწინებს სახელმწიფო ხელშეწყობა და რამდენად მომგებიანი აღმოჩნდა ნივრის წარმოება. ამ და სხვა საკითხებზე ვრცლად ჩვენი პირდაპირ ეთერის საშუალებით აგროპროექტების მართვის ცენტრის დირექტორი ჯამბულ აბულაძე და ფერმერი ალექსანდრე იშხნელიძე ისაუბრებენ. თქვენ კი გაქვთ შესაძლებლობა დაარეკოთ პირდაპირ ეთერში ნომერზე 27 69 25 და დასვა თემის ირგვლივ ნებისმიერი თქვენთვის საინტერესო შეკითხვა. ვიდრე სტუმრებთან გადავალ, გეტყვით, რომ გადაცემა ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს ფინანსური მხარდაჭერით მზადდება. მოგესალმებით. დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები და პირდაპირ შეკითხვით გადმოვალ. თქვენთან მექნება პირველი შეკითხვა. როდის მიიღეთ გადაწყვეტილება, რომ ნივრის კულტურა განვითარებულიყო აჭარის მუნიციპალიტეტებში? რა გახდა ამ გადაწყვეტილების საფუძველი? რატომ მაინცა და მაინც ნიორი? მოგესალმებით. მოგესალმებით თქვენს ტელემოყურებელს. დიდი მადლობა მოწვევისათვის სტუდიაში. და დასულ კითხვაზე გიპასუხებთ შემდეგრაირად, რომ მოგეხსენებათ, აჭარის რეგიონი გამოირჩევა თავისი მცირებიწიანობით. ამასთან რეგიონის მაცხოვრებლების 46% ცხოვრობს სოფლად, შესაბამისად სოფლად მცხოვრები მოსახლეობის სოციალ-ეკონომიკური მდგომარეობა არასახარბიელოა, პირდაპირ შეიძლება რომ ვთქვათ. ამდენად ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა სამინისტროს წინაშე არის ის, რომ თანამედროვე ტექნოლოგიების დანერგვით, მაღალპროდუქტიული ჯიშების დანერგვით მიღწეული იქნას, რაც შეიძლება პირობითად 1 კვადრატულ მეტრს სასოფლო-სამეურნეო სავარგულზე, რაც შეიძლება მეტი პროდუქცია იყოს წარმოებული თავისი როგორც რაოდენობრივი, ასევე ხარისხობრივი მაჩვენებლები. რაც ერთ-ერთი მთავარი საფუძველი იქნება მოსახლეობის შემოსავლების ზრდის. სწორედ ამ გამოწვევისა და ამ მიზნის მისაღწევად იქნა შერჩეული ნიორის კულტურა, არა მხოლოდ ნიორის კულტურა, ჩვენ ერთწლიან სასოფლო-სამეურნეო კულტურების განვითარების ხელშეწყობის მიზნით გვქონდა სხვა ღონისძიებებიც, მათ შორის კარტოფილის მაღალპროდუქტიული ჯიშის სათესლე მასალის შემოტანა რეგიონში და იგივე ქვეპროგრამის ფარგლებში დაგეგმილი არის მიმდინარე წელს ნიორის სათესლე მასალის შემოტანა და ფერმერებზე გადახდა. ბატონ ჯამბულ, კარტოფილიც ახსენეთ თქვენ და დაავადებულია ნიადაგი, გავრცელებულია მოკლედ კარტოფილის კიბო ეგრეთ წოდებული და ესეც ხომ არ იყო ერთ-ერთი მაპროცდებელი ფაქტორი, რის გამოც შევარჩიეთ ნიორი, რომ თქვათ ნიადაგი უვნებელი იქნებოდა სხვა კულტურებისთვის და თქვათ ეს არ არის გარდა დაავადებისა, თვითონ ვთქვათ აგროტექნიკური ღონისძიებები ითვალისწინებს თესლბრუნვას. სასურველი არის ასევე, რომ რაღაც გარკვეული პერიოდის შემდეგ კულტურები შეიცვალოს ნიადაგზე, რომ ერთი და იგივე ნიადაგზე, ერთი და იგივე ფართობზე არ იყოს ერთი და იგივე, რა თქმა უნდა, უფრო მოსავლიანი ხდება, შემდეგ ეს დაავადებებთან და ასე შემდეგ სხვა მავნებლებთან წინააღმდეგ ბრძოლის ერთ-ერთი მეთოდიც არის, ასევე ნიადაგის დაყოფიერების თვალსაზრისით და სხვა მრავალი ფაქტორი, რომელიც კომპლექსში საჭიროებს და აუცილებელი არის. თესლბრუნვა აუცილებელი არის. თვითონ ბაზრის მოთხოვნა მიწოდები და გამომდინარე ასევე და სხვა უამრავი ფაქტორი არის, რომელსაც განაპირობა რაღაც ახალი მიდგომების დანერგვა. მათ შორის თუ დაუბრუნდებით ახლა ნიორის იდეას, ნიორის შემოტანის თვითონ როგორ მოხდა და როგორ დაიწყეს ემპარდ აჭარის ფარგლებში და ფინანსური მხარდაჭერით IP აგროსერვის ცენტრი, ეს ჩვენ არა ვართ,
თუმცა სოფლის მეურნეობის სამინისტროს სისტემაში შემავალი ორგანიზაცია არის IP აგროსერვის ცენტრის მიერ საპილოტო პროექტი იქნა განხორციელებული, შემოტანილი იქნა ეს 2015 წელს საუბრობთ. 2015 წელზე არის საუბარი, შემოტანილი იქნა ნიური ლუბაშას ჯიში, ეს ახალი ჯიში არის საქართველოსთვის და საერთოდაც რომ ახალი ჯიში არის ტონანახევარი იქნა შემოტანილი და მოეწყო 1 ჰექტარზე 7 ფერმერთან სადემონსტრაციო ნაკვეთები ეს იყო. მხოლოდ ხულოს მუნიციპალიტეტში თუ მთლიანად რეგიონში? მაღალმთიაში ხულოს მუნიციპალიტეტში, შუახევისა და ქედის მუნიციპალიტეტში. სასწრაფო მეურნეობები მოეწყო შესაბამისად მაქსიმალურად იქნა დაცული, შერჩეული იქნა კონკურსის საფუძველზე ფერმერები, ვინც ჩაერთვებოდნენ სულში. რა პირობები უნდა დაეკმაყოფილებინათ ბატონო ჯამბულ ამ კონკურსი რა ტიპის იყო ამ შემთხვევაში? პირობები ითვალისწინებდა რომ რა თქმა უნდა ფერმერი უნდა ასრულებდეს იმ აუცილებელ მოთხოვნებს, რომელიც კულტურის წარმოებისათვის არის საჭირო. ანუ აქ საუბარი არის აგროტექნიკური ღონისძიებების გატარებაზე დროულად, იქ სარეველებისაგან და მითითებები ეს არ ყოფილა ესეთი საკითხი ესე რომ დაუშვათ მისეს საფესლე სარგავი მასალა და ამით არ მიუტოვებია და შემდეგ იყო ზედამხედველობა, კონსულტაციები, როგორ ხდება, როგორ მიმდინარეობდა პროცესები, თვითონ დაკვირვება, ჩართული იყო პროცესში სამეცნიერო კვლევითი ცენტრი, აგროსერვის ცენტრში არსებული, ასევე შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტის მეცნიერთა რამშრომლები და სერიოზული სამუშაო გაგწიეთ, ვიდრე მოკლედ დაიწყებდა. პერიოდულად ხდებოდა, ფაზების მიხედვით, მოკლედ ხდებოდა მონიტორინგი და შესაბამისი რეკომენდაციების მიცემა ფერმერებს. ფერმერებიც ამ შემთხვევაში აუგუშტენ მოთხოვნის სიმაღლეზე და ისინი კი ბატონო, ერთ-ერთი ფერმერი არის მონაწილე ამ პროექტის, ერთ-ერთი პირველი მონაწილე ჩვენი გადაცემის სტუმარი. ბატონო ალექსანდრე, ადვილი არ არის მოიყვანო კულტურა, რომლის წარმოების გამოცდილებაც არ გაქვთ ან ფერმერებს არ ქონიან აჭარაში, ყოველ შემთხვევაში გასაყიდად არავის ამ დრომდე მე არ მსმენია მოიყვანოს ნიორი. რა სირთულეებს წააწყდით და რამდენად დიდი იყო სახელმწიფოს მხრიდან მხარდაჭერა და რაში გამოიხატებოდა ეს მხარდაჭერა და შემდგომ უკვე აგროპროექტების ხელში გადმოვიდა უკვე მიმდინარე წლიდან ეს ყველაფერი. მოგეხსენებათ რომ ნიორი ეს არის უძველესი კულტურა საქართველოში. დღესაც აწარმოებს ქართველი ხალხი ნიორს და რა თქმა უნდა სანამ ძირითად კულტურაზე გადავიდოდით, მანამდე ნებისმიერი ოჯახი ზემო აჭარაში აწარმოებდა ოჯახში სარგებლობისათვის ამ კულტურას. ამიტომ ჩვენთვის არ იყო რთული ამ კულტურასთან შეგვიება, დაახლოება და მისი მოვლა მოყვანა. და რა თქმა უნდა ეს კულტურა შრომატევადიც არის ნაწილობრივ, მაგრამ სამაგეროდ შედეგიანია მოსავალს იძლევა და გადავწყვიტეთ რომ საქართველოს მასშტაბით გვეწარმოებინა ეს კულტურა. მაგრამ ბატონო ალექსანდრე, გამოცდილება რომელიც თქვენ გქონდათ წლებისთვის, თუნდაც საუკუნეების განმავლობაში ნივრის წარმოების და მოთხოვნები რომელიც ევროკავშირს აქვს, ალბათ რადიკალურად განსხვავებულია ერთმანეთისგან და თქვენ საკმაოდ მოკლე ვადაში შეძელით კიდევ სამ ფერმერთან ერთად რომ გაგეტანათ ევროპაში. აი რა გზა გაიარეთ აი ამ მოკლე მანძილზე და რამდენად რთული იყო ეს? აი ამ პერიოდში ტარდებოდა მონიტორინგი აგროსერვის ცენტრის ხელმძღვანელი მოადგილე უფროსწორად ბატონი ლევან ბოლქვაძე ატარებდა მონიტორინგს, მასთან ახლდა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ლექტორები, აგრეთვე უკრაინიდან იყო ერთ-ერთი წარმომადგენელი, რომელიც თვის განმავლობაში ორჯერ იქნებოდა თუ სამჯერ თვითონ აკონტროლებდა, მონიტორინგს ატარებდა და თუ რამე ნაკლი იქნებოდა ამ კულტურის მიმართ, რა თქმა უნდა, ჩვენ შესაბამის ღონისძიებსაც ღებულობდით. რას ითვალისწინებდა ეს მონიტორინგი? იქ ნიადაგის დროული დამუშავება იყო, პესტიციდების მიწოდება ვადებში, დაუშვათ თუ კიდევ აი რა ნიუანსებს აქცევთ? რა თქმა უნდა, ყველაფერი შედის, მაგრამ არ იყო გათვლილი რომ ეს კულტურა გაამართლებდა თუ არა მთიან რეგიონებში. და ამიტომ მონიტორინგი ტარდებოდა ხშირად. და ვინაიდან გაამართლა ამ კულტურამ
მონიტორინგის აწარმოებდნენ და რა თქმა უნდა, შედეგიც საბოლოო აღმოჩნდა, ჩვენ ყველა ფერმერი კმაყოფილი დავჭით და ამიტომ ანუ სათესლე მასალა მიიღეთ უსასყიდლოდ სახელმწიფოსგან, როგორ მოიძიეთ? სათესლე მასალა სახელმწიფოსგან, აგროსერვის ცენტრისგან, ბატონმა ჯამბულიმ ბრძანა, რომ ემპარდ აჭარა ახორციელებდა. რა რაოდენობის დათესეთ და რა ფართობზე პირველ ეტაპზე? პირველ ეტაპზე გადმომეცა 150 კილოგრამი 1000 კვადრატული მეტრზე იყო გათვლილი, რა თქმა უნდა, პირველ ეტაპზე 1000 კვადრატული მეტრზე დავთესე ეს კულტურა და გასულ წელს უფრო მოუმატე, უფრო გავზარდე ეს ფართობი და წელს უფრო მეც ვაპირებ, რომ დავთესე. რამდენად სათესლე მასალა თქვენი მიიღეთ სათესლე მასალა. კითხავთ ამას კიდევ აუცილებლად, მეც მქონდა ეგ შეკითხვა. რამდენად არის დამოკიდებული, თქვათ, აი ამ წარმატებული სეზონი კლიმატზე, გარემო პირობებზე და თქვათ, თუ ახდენს გავლენას მკაცრი ზამთარი და ასე შემდეგ? კაცრი ზამთარი რამე გავლენას არ ახდენს, იმიტომ რომ ნიორი არის მთის კულტურა, ყინვა გამძლე კულტურაა ნიორი და ასე რომ ყინვა და კაცრი ზამთარი ვერაფერს ვერ აკეთებს. თავარია წელს მაგალითად გვალვები იყო, გვალვების შემთხვევაში სარწყავის სისტემა ჰქონდა მოწყობილი და ნაწილობრივ იმოქმედა გვალვამ, მაგრამ აი სარწყავის სისტემა იყო ერთადერთი პირობა, რომ აუცილებლად უნდა ქონოდა კულტურას, წინამძღოლ შემთხვევაში ვერ ჩაერთვებოდით ამ პროგრამაში. სარწყავის სისტემა აუცილებელი იყო იმ შემთხვევაში, თუ მდინარე ან ტბა ან წყალი უდგებოდა. ამ შემთხვევაში საჭირო იყო, რომ ამ პროგრამაში ჩართვა. თუ არაფერი არ უდგება ამ მდინარე ან ტბა, ამ შემთხვევაში ვერ ჩაერთვებოდი. არ იყო ეს თქვენთვის დამატებითი ხარჯი ფერმერებისთვის? რა თქმა უნდა, დამატებითი ხარჯია ფერმერებისთვის, მაგრამ სამაგიეროდ მოსავალით შედეგიანი და ღირებულებიც მიხედვითაც კარგი შედეგი მოგვცა. კი ბატონო, თქვენ რამდენად გასწიეთ შრომა იმისთვის, რომ დახმარებოდით აი ფერმერებს, დაკავშირებოდნენ ევროპის ბაზარს და აი ამ გზით გაეტანათ თავიანთი პროდუქცია, მე როგორც ვიცი, უკრაინელების ჩართულობაც იყო აი ამ პროცესში და თქვენ უზრუნველყავით ეს კავშირი. მომწოდებელი ვინც იყო, ამ შემთხვევაში სათესლე მასალის მომწოდებელი ვინც იყო და ვისი მეშვეობითაც იქნა შემოტანილი ნიორის სათესლე მასალა თვითონ როგორც ბატონმა ალექსანდრე აღნიშნა, უკრაინის წარმომადგენლების მოდივი მონიტორინგი იყო ამ კულტურას და უკრაინელებისგან შეიძინეთ თქვენ? დიახ, და მოდივი მონიტორინგი ხორციელდებოდა, რა პირობებში ხდებოდა. ნუ იცით როგორ არის, მოდით ესე ვთქვათ, თვითონ სათესლე მასალის, სათესლე სარგავი მასალის წარმოება ეს ასე ვთქვათ, მოდივი მონიტორინგს საჭიროებს აგროვადების შესაბამისად აგროტექნიკური ღონისძიებების განხორციელებაზე, რადგან მთელ მსოფლიოში მიღებული არის და დადგენილი და აუცილებლობა არის, რომ სათესლე მასალის რეალიზაცია, წარმოება და რეალიზაცია რეგულირდება შესაბამისი კანონმდებლობის მიხედვით, რაცა დაცული იყოს კულტურისათვის დამახასიათებელი ნიშან-თვისებები და მისი ხარისხობრივი მაჩვენებლები. აქედან გამომდინარე იმის გათვალისწინებით, რომ მათი უშუალოდ ისინი ახორციელებდნენ მონიტორინგს და დაკვირვებას, აქ დაწყებული ნიადაგის აგროქიმიური ანალიზიდან დამთავრებული მისი დაბინავების ჩათვლით მთელი ეს პროცესი ხდებოდა ზედამხედველობის ქვეშ და შესაბამისად უკვე მათ არ ჰქონდათ რისკი იმის, რომ უკვე მიღებული და წარმოებული პროდუქცია შეესყიდათ და მოხდა მისი რეალიზაცია შორის ევროკავშირის ქვეყნებში, პოლონეთშიც გადატანა. ანუ ბატონ ჯამბულ, ეს ის მოთხოვნებია, რომელიც ევროპას გააჩნია, იდენტურია უკრაინელების სტანდარტები და რასაც ითხოვს ევროპა, რომ მოხდეს ეს ქართული წარმოების პროდუქტი ევროპის ბაზარზე? თვითონ უკრაინისთვის, უკრაინას აქვს სარგავი და სათესლე მასალის წარმოების შესახებ კანონი მიღებული, რომელიც მოქმედებს და არის უკვე ეს თითქმის ყველა ქვეყანაში მოქმედებს ეს კანონმდებლობა, ვიცით ახლა ჩვენ რომ ევროპას თავისი ევროსტანდარტები აქვს დაწესებული და გამორიცხული არის, რომ თუ კი
იმ სტანდარტების შესაბამისად არ არის პროდუქცია წარმოებული, მისი ევროპაში შეტანა და როგორც უკვე აღვნიშნეთ, რომ მოხდა ამ პროდუქციის ევროპაში შეტანა, ეს თავისთავად უკვე ნიშნავს, რომ იმ სტანდარტებს აკმაყოფილებს. გერმანიაში ეს იყო ნიშანი, ესე ვთქვათ, პირველი იმედი რაც გვაძლევს იმის საფუძველს, ოპტიმიზმის საფუძველს, რომ ჩვენ შეგვიძლია ვაწარმოოთ პროდუქცია იმ სტანდარტების დაცვით, რომელიც შემდგომში იქნება ევროპის ბაზარზე გატანილი. ჩვენ გავაგრძელებთ აუცილებლად საუბარს ბატონ ჯამბულ, პირველი მაყურებელი რეკავს ჩვენს ეთერში. თუ ყურსასმენი დაიბნიეთ, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, გისმენთ, შეგიძლიათ დასვათ შეკითხვა. გესმით ჩემი ხმა, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. ბრძანეთ, დიახ. შეკითხვა მაქვს თქვენ რესპონდენტთან ასეთი. აი, ქალაქის მოსახლეობას ძალიან ბევრ ადამიანს აწუხებს თავისთავად ნიორი ძალიან სასარგებლოა ყველა ადამიანისათვის, მაგრამ არა ისეთი როგორც ჩინური, რომელიც შემოდის და რომელიც არის დარიშხანით დამუშავებული. ზამთრის პერიოდში მთლიანად მთელი ქალაქი მოცული არის ჩინური ნიორით, რომელიც ძალზე საზიანოა ორგანიზმისთვის და არ შეიძლება რომ ეს ნიორი ევროპაში ასეთი კარგი, არაჩვეულებრივი, არაგენმოდიფიცირებული სოფლის ნიორი მთელი ქალაქის მასშტაბით ზამთრის პერიოდში გაიყიდოს საქართველოს ტერიტორიაზე და არა ევროპაში გავიდეს. ძალიან დიდი მადლობა. ჯერ აკმაყოფილდეს ქართველი მოსახლეობა და შემდეგ გავიდეს ევროპაში. ძალიან დიდი მადლობა ზარისთვის. მაქსიმალურად ვუპასუხებ თქვენ შეკითხვებს. ალბათ ბატონ ჯამბულ თქვენით დავიწყებთ. საკმაოდ საინტერესო შეკითხვა დასვა. და საინტერესო რამდენად დააკმაყოფილებს ზოგადად მოდით ასე ვთქვათ, ჩვენ რომ ცხადია თვით მიზანი არ არის არა ის რომ აიცა და მაინც აუცილებლად ევროპაში უნდა მოხდეს ჩვენს მიერ წარმოებული პროდუქცია, არამედ თვით მიზანი არის რომ მოხდეს ფერმერისათვის ხელსაყრელ ფასად მისი რეალიზაცია. რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში უკვე მიზანი არის რომ ადგილობრივი ბაზარი ის მოხდეს ადგილობრივი ბაზრის დივერსიფიკაცია, რომ ჩვენმა ადგილობრივად წარმოებულმა პროდუქციამ პროდუქციით მოხდეს ჩანაცვლება იმპორტირებული პროდუქციის. იმპორტი აჭარბებს ექსპორტს ნივრის. ქვეყანაშიც და რეგიონშიც მათ შორის. ნივრის ეს არის რაღაცა ესე ვთქვათ წლების მიხედვით, მოდით ასე ვთქვათ რა, წარმოების სტაბილურობა ჯერ არ არის ჩამოყალიბებული, ისევ ბაზრიდან გამომდინარე, ბაზრის მოთხოვნა მიწოდებიდან გამომდინარე, ჩვენ ვიცით რომ გასულ წლებში იყო რაღაც წლები, როცა ბუმი იყო, აქ რეგიონზე არ არის საუბარი. ხოლო აჭარაზე მთლიანად საქართველოში იყო ბუმი, რაღაც შემდეგ წელში უკვე აღარ იყო ეს ინტერესი და ესეთი მორაცულობა ხდებოდა. ანუ აქაც არის ერთი მთავარი ფაქტორი გასათვალისწინებელი, როცა სასოფლო-სამეურნეო წარმოებაზე არის საუბარი, რომ ჩვენ უნდა ვიქცეთ და ჩამოვყალიბდეთ როგორც აი სტაბილური მიწოდებელი ბაზარი უნდა დააკმაყოფილოს ბაზრისათვის. სწორედ აი ასეთი არასტაბილური მიწოდება და არასტაბილური წარმოება, არაორგანიზებული ფორმა, ამიტომაც არის რომ ჩვენი ხშირად ხაზს უსვამთ, რომ სასოფლო-სამეურნეო გაერთიანებების ხელშეწყობა, სასოფლო-სამეურნეო გაერთიანებების შექმნა, რაც ერთ-ერთი მთავარი საკითხი არის და მთავარი წინაპირობა არის, რომ სტაბილურად შეინარჩუნებული იქნას ადგილობრივ ბაზარზე ადგილობრივად წარმოებული პროდუქციის მიწოდება. ჩვენ ასე ვთქვათ, რაღაც ხელოვნური ჩარევებით, ხელოვნური ბერკეტების ამოქმედებით ვერ მივაღწევთ და გაუმართლებელია და არც არის ამისი საშუალება. ჩვენ ახლა სხვა დროში და სხვა ეპოქაში ვცხოვრობთ, რომ არ ჩაიკეტოს საზღვარი, არ ვიღაცა არ შემოუშვათ, აქ არის საუბარი კონკურენტუნარიან წარმოებაზე. ჩვენ უნდა განმავითაროთ კონკურენტუნარიანი წარმოება და თვითონ კონკურენტულ გარემოში კონკურენტუნარიანი წარმოება თავისთავად უკვე განდევნის ჩვენთვის არასასურველ პროდუქციას ბაზრიდან და დავიკავებთ ადგილს. ოღონდ პირველ რიგში აუცილებელია ის, რომ ჩვენ შესაბამისი პროდუქცია ვაწარმოებთ და უნდა ვთქვათ უკაცრავად, რომ
ჩვენ ხარისხიანი პროდუქცია მხოლოდ ევროპას კი არ უნდა მივაწოდოთ. აქ საუბარი არის, რომ თუ კი ევროპაში გადის უკვე ჩვენი პროდუქცია, ჩვენ ესე იგი ხარისხიან პროდუქციას ვაწარმოებთ. რა თქმა უნდა, ხარისხიანი პროდუქციის მოთხოვნა არის და უნდა იყოს ადგილობრივ ბაზაზეც და ჩვენს მოსახლეობას ხარისხიანი და უნებელი ჯანმრთელობისათვის უნებელი სასუსტო პროდუქცია უნდა მიეწოდეს. ეს რეგულაციები უკვე, ასე ვთქვათ, ამის დაცვის მექანიზმები უკვე ჩვენს ქვეყანაშიც არის, ცხადია, შემუშავებულია, მაგრამ ისევ და ისევ მთავარი საკითხი აქ და მთავარი პრობლემა არის კონკურენტულ გარემოში ბაზარზე დამკვიდრება და რომლის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი არის სტაბილური ბატონ ჯამბულ, ბატონ ალექსანდრესაც ვკითხავ იგივე შეკითხვას. როგორ ფიქრობთ, რა ვადაში შეძლებთ იმას, რომ თუნდაც მხოლოდ რეგიონში ადგილობრივი ბაზარი დააკმაყოფილოთ და გიღირთ თუ არა ეს ადგილობრივ ფერმერებს, იმიტომ რომ ეკონომიკური მდგომარეობის გათვალისწინებით აი ამ ხარისხის ნედლეულის რეალიზება ალბათ ცოტათი გაჭირდება კიდევაც რეგიონში და თქვენ ალბათ ფინანსური ინტერესიც უფრო მეტია, თუნდაც მხოლოდ იმისთვის, რომ სამომავლოდ გაზარდოთ თქვენი წარმოება. როგორ ფიქრობთ, რამდენად შესაძლებელია და რა ვადაში იქნება ეს უზრუნველყოფილი, რომ თქვათ მოვამარაგოთ ადგილობრივი ბაზარი და ვაკმაროთ თან ეს? თუკი ნივრის წარმოების კულტურა განვითარდება, რა თქმა უნდა, დღეისათვის ყველა დაინტერესებულია რომ გადავიდეს ამ კულტურაზე და შესაბამისად დაახლოებით 2-3 წელი დაჭირდება რომ მთლიანად საქართველოს ბაზარში მოთხოვნა დააკმაყოფილოს ქართულმა ნიორმა და ამის შემდეგ რა თქმა უნდა კიდევ გავზრდით მოსავლიანობას და 2-3 წლის მერე შეიძლება რომ ევროპის ბაზარზე გავიტანოთ. რა თქმა უნდა ეს პირველი ეტაპი იყო, საცდელი ეტაპი რომ როგორ გაიყიდება ჩვენს მიერ მოწეული მოსავალი ევროპის ქვეყნებში. რა თქმა უნდა ეს აღმოჩნდა შედეგიანი და წელს უფრო ფართო მასშტაბით ვაწარმოებთ ამ პროდუქციას. აი თქვენ ის ფაქტი რომ თქვენ ევროპის ბაზარზე უკვე მოახერხეთ და გაიტანეთ თქვენი პროდუქცია, აღმოჩნდა თუ არა მასტიმულირებელი სხვა ფერმერებისთვის და რამდენად გაიზარდა დაინტერესება, თუნდაც კონსულტაციისთვის თუ გაკითხავთ კოლეგები და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, როცა ევროპის ბაზარზე გავიდა ჩვენი პროდუქცია, მას მერე დაინტერესდა მოსახლეობაც და ის ქალბატონი მართალი იყო, სწორ ბრძანებდა რომ რატომ საქართველოში არ იყიდება და ევროპის ბაზარზე გადაისო, მაგრამ ამის შემდეგ დაინტერესდა მოსახლეობა, რადგან პირველ ეტაპზე გავიდა ევროპის ბაზარზე და ქართულმა კულტურამ ევროპის ბაზარი დაინახა, ამის შემდეგ რა თქმა უნდა მოსახლეობაც დაინტერესებულია და კონსულტაციის მიზნით იქნება თუ თვითონ ჩემგანაც ყიდულობს მოსახლეობა ნიორს, სათესლე ნიორს და აწარმოებს ამ პროდუქციას. გერმანიაში გაიტანეთ პირველად თქვენი ნაწარმი. ეხაც ნოემბერში დაიწყება ალბათ ეს ხო? თქვენ ასე ახსენით, დაიწყება დათესვა მომდევნო წლისთვის და სადღაც ზაფხულისთვის აიღებთ მოსავალს. ისევ ფიქრობთ იმავე ბაზარზე შესვლას, ისევ გერმანიაში, თუ თქვათ იძიებთ ახალ ბაზრებს ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში? რა თქმა უნდა, უფრო უკეთესი იქნება ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში რომ მოინახოს ბაზარი, იმიტომ რომ ფასთა სხვაობიდან გამომდინარე ჩვენთვის უკეთესი იქნება, მეც გადაგვიხდის იმას მივცეთ, მაგრამ პირველ რიგში ვეცდებით რომ ქართული ბაზარი დავაკმაყოფილოთ და ამის შემდეგ გავიტანოთ ევროპის ბაზარს. სინჯები ბატონ ჯამბულ, როდესაც თქვათ გაიტანეს ეს პირველი ფაქტი, როდესაც მოხდა გერმანიაში, გავიგეთ რომ უკრაინელებიც მუდმივად ემპარდიც მონიტორინგს უწევდა, რამდენად მიდიოდა ეს, რამდენად ხარისხიანი იყო ეს პროდუქცია. მაინც მოითხოვა თუ არა ევროპულმა მხარემ სინჯები და მერე დაგვთო ნებართვა, რომ შეგვეტანა ჩვენი პროდუქტი იქ. ცხადია, ევროპის საზღვარს ვერ გადააგვეთავს პროდუქცია, თუ კი არ იქნა შესაბამისად დადასტურებული ლაბორატორიული შემოწმებით იქნება ეს და ასევე თვითონ წარმოების პროცესში შექმნილი დოკუმენტაციით, თუ კი არ იქნა დადასტურებული, რომ ესა თუ ის პროდუქცია აკმაყოფილებს ევროპის ბაზისათვის დაწესებულ სტანდარტს, უბრალოდ წარმოუდგენელია იქ პროდუქციის შეტანა. ბუნებრივია ეს პროცედურები ამ შემთხვევაშიც იქნა გავლილი და დააკმაყოფილა ამასთან და თქვა რომ თქვენ დასმულ კითხვას, რომელსაც ბატონი ალექსანდრე პასუხობდა,
მეც რაღაც რამდენიმე წელს დაუმატებდი თუ როდის როგორ რა მასშტაბით და როგორ გაიზრდება წარმოება. პირველი შემთხვევა რომელიც იყო თქვით ეს იყო საპილოტე და სულ რაღაც თორანახევარზე იყო იქ საუბარი ჩვენ გათვალისწინებული გვაქვს 48 ტონის შემოტანა მიმდინარე წელს ასევე დაგეგმილი არის პროგრამის განხორციელება მომავალ წელს ანუ მიზანი რა არის ეს რა თქმა უნდა მუდმივად არ იქნება ბიუჯეტით ასე ვთქვათ სათესლე და სარგავი მასალის შემოტანა და გავრცელება არამედ ჩვენ გვინდა შევქმნათ მიმართულება საფუძველი მივცეთ მიმართულებას და შემდეგ აგერ როგორც უკვე ბატონმა ალექსანდრემ აღნიშნა თვითონ მოხდება ადგილზე უკვე წარმოება სათესლებას ეს ამის ყველა პირობა არსებობს უბრალოდ კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ უნდა იქნეს დაცული ის აგროტექნიკური ღონისძიებები გაცრად უნდა მოხდეს სახელმწიფო ზედამხედველობა რაც კანონით არის გათვალისწინებული მისი რეესტრის წარმოება და ასე შემდეგ რომ დაცული იყოს კულტურის ჯიშისათვის დამახასიათებელი თვისებები და ჩვენ ასე ვთქვათ რამდენიმე წელიწადში აღარ დავჭირდება სათესლე და სარგავი მასალის შემოტანა. დიახ, ბატონო ალექსანდრემ, როგორც ვიცი, უკვე აღარ ჭირდება შესყიდვა სათესლე ნედლეულის თვითთავად აწარმოეთ. თვითონაც აწარმოეთ. და ეს არის იმ რაოდენობის ფართობზეც საკმარისი იქნება თუ გჭირდებათ მაინც დამატება ამ შემთხვევაში? ანუ ეხლა დამატება რა თქმა უნდა საჭიროა ამ შემთხვევისთვის, იმიტომ რომ თანდათან კატეგორიებად იყოფა ეს ნიორი და 4 წლის განმავლობაში ერთსა და იმავე ნაკვეთზე შეიძლება მოიწვიო, მოიყვანო 4 წლის შემდეგ ნაკვეთი უნდა შეცვალო. ამიტომ შეიძლება ჩანაცვლება სხვა კულტურითაც და მე მაგალითად საკმარისი მაქვს სათესლე ნიორი, რომ რა მიწის ნაკვეთიც მაქვს, რა ფართობზეც მაქვს, იმ ფართობზე დავამუშავო. კი ბატონო, გარდა გერმანიისა, ბატონ ჯამბულ, რას აკეთებთ ახლა სახელმწიფო აგროპროექტების მართვის ცენტრი იმისთვის, რომ გარდა გერმანიისა სხვა მიმართულებითაც გაითქვა სახელი ქართულმა ნიორმა და მე როგორც ხვდები, თუ კი არის დღეს მუშაობა იმაზე, რომ მეორედაც შევიდეთ ევროპის ბაზარზე, ესე იგი მოთხოვნაც არსებობს. უპირველესი საკითხი დგას შემდეგნაირად, ასე ვთქვათ და პრობლემებს ვერ დავარქვევდი, არო ამოცანა უпроსურად ჩვენ სინაშე რომ ჩვენს ბენეფიციარები, რომლებიც ჩართული იქნებიან ქვე პროგრამაში, მათ ჩაუტარდეთ თავისდროულად შესაბამისი კონსულტაციები, გაიცეს რეკომენდაციები, ანუ დაცული იყოს, კიდევ ერთხელ ვიტყვი, დაცული იყოს ყველა პირობა იმისათვის, რომ პროდუქციის წარმოება ექვემდებარებოდეს, ასე ვთქვათ, იმ დადგენილ ნორმებსა და პირობებს, რაც გათვალისწინებული არის აგროტექნიკური ღონისძიებებით. შესაბამისად, ასეთ პირობებში წარმოებული პროდუქციის და საერთოდ უნდა ვთქვათ, რომ აქ თავარი არის ხარისხიანი პროდუქციის წარმოება. ხარისხიანი პროდუქციის ხარისხიანი ცოტა ეს პირობითი სიტუაცია, მოდით ესე ვთქვათ, სტანდარტების შესაბამისად წარმოებული პროდუქციის რეალიზაცია ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს პრობლემა არსად დიდი პრობლემა არ იქნება. გარდა ამისა, არ ვიცით ახლა რამდენად გვაქვს საშუალება საეთერო დრო იმისათვის, რომ ჩვენ გავავრცელოთ ეს თემა, მხოლოდ ერთი კუთხით და ერთი მიმართულებით არ უნდა შევხედოთ პრობლემებს და თვითონ აგროპროექტების მართვისები და ზოგადად აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ოფისის მეურნეობის სამინისტრო საკითხების გადაწყვეტაში არის ასე ვთქვათ კომპლექსური მრავალმხრივ უდგება პრობლემებს მათ შორის ერთ-ერთი არის ადგილობრივად წარმოებული პროდუქციის რეალიზაციის ხელშეწყობის პროგრამა, რომელსაც ახორციელებს 2017 ანუ მიმდინარე წლიდან ამ მიზნით დაგეგმილი არის რეგიონის 5 მუნიციპალიტეტში აგრომომსახურების ცენტრების შექმნა, რომელიც ითვალისწინებს შესაბამისი შენობა-ნაგებობების მოწყობა, სამაცივრო მეურნეობების მოწყობა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია სამაცივრო მეურნეობა. რა თქმა უნდა, აუცილებელი არის შესაბამისი ტექნოლოგიური ხაზების შეძენა და მონტაჟებას, რომლის საშუალებითაც მოხდება ადგილობრივად წარმოებული პროდუქციის დაფასება, მისი სათანადოდ მოთხოვნების შესაბამისად
შეფუთვა, შენახვა, ანუ ტექნოლოგიური ციკლი და ტექნოლოგიური მხარეები იქნება აბსოლუტურად დაცული, ისე რომ პროდუქცია იყოს გახდეს კონკურენტუნარიანი ნებისმიერ ბაზარზე. როდესაც პროდუქცია იქნება კონკურენტუნარიანი, აქ უკვე შეიძლება მრავალხმი ფიქრი თუ რომელ ქვეყანაში სადაც როგორც უკვე ბატონო ალექსანდრე მაღაშია, სადაც უფრო ხელსაყრელი იქნება ფასის თვალსაზრისით, ტრანსპორტირების თვალსაზრისით, შეწყვეტების თვალსაზრისით, იქ მოხდება პროდუქციის რეალიზაცია. ჩვენ კიდევ ერთხელ უნდა გვაქვს საშუალება და უნდა ვთქვათ, რომ სახელმწიფო ასე ვთქვათ, მთლიან ვალდებულებას იმისას არ აიღებს, ჩვენ როგორც ვთქვით უკვე, რომ ჩვენ ვცხოვრობთ საბაზრო ეკონომიკის პირობებში და აუცილებლად ჩვენ ამ მიმართულებას ვერ გადავალთ, სახელმწიფო ვერ აიღებს ვალდებულებას, რომ ის მოახდენს პროდუქციის რეალიზაციას. სახელმწიფო მაქსიმალურად ხელს შეუწყობს შეიქმნას პირობები, რომ ხარისხიარად და კარგად წარმოებული. კი, და პირველ ეტაპზე ალბათ რომ ბაზრების მოა. ანუ დაიცვას მან ასე ვთქვათ სამართლიანი და თანაბარი კონკურენტულ პირობებში ამყოფოს ყველა მწარმოებელი. დიახ, ბატონ ჯამბულ, მინდა კითხოთ, აი ეს ფაქტი, რომ ევროპასთან გვაქვს ღრმა და ყოვლისმომცველი სავაჭრო ურთიერთობები და აი ამ ურთიერთობების ფარგლებში არსებობს გარკვეული საბაჟო გადასახადებიც. რამდენად არის მასტიმულირებელი ფაქტორი ფერმერებისთვის და რამდენად კარგად იციან ფერმერებმა, რომ არსებობს ეს შეღავათები და მათ შეუძლიათ აი ამ შეღავათებით ისარგებლონ? დიახ, აი სწორედ ეს ქონდა ერთ-ერთი მთავარი საკითხად და ასე ვთქვათ მთავარი როგორც მაპროვოცირებელი იყო ის, რომ აქ საკმარისი ხელშეკრულება ევროპასთან, რომელზედაც გვაქვს ჩვენ საუბარი უკვე იძლევა საშუალებას ევროპაში ჩვენი პროდუქციის შეტანის, გატანის, მაგრამ იქ არის მთელი რიგი საკითხები, რომელიც უკვე ჩვენს მხრივ არის მოსაწესრიგებელი და გადასაწყვეტი. სწორედ ამიტომ ფერმერი ახლა ჩვენ თუ წარმოვიდგინოთ, ჩვენ არ აქვს ისეთი ფერმერი, უნდა რეალურად ვთქვათ, ისეთი წარმოებელი ფერმერი თავისი მასშტაბით მოცულობით, რომ არ ერთმა ფერმერმა შეძლოს ევროპაში ან რომელიმე ბაზარზე. ჩვენ რეგიონში ასეთი კულტურა გვაქვს მანდარინი, ასე ვთქვათ, რომლის ექსპორტსაც ვახდენთ, რადგან მანდარინი თავისი წარმოების მოცულობიდან გამომდინარე. კი ბატონო, მაგრამ ამ შემთხვევაში გაერთიანდა 4 ფერმერი, ხო? არა, ხო, კი, გასაგებია, მაგრამ ჩვენ როცა ეს არის, ასე ვთქვათ, ის პირველი ნაბიჯები, თუმცა ყველა დიდი საქმე არის რაღაცა პირველი ნაბიჯებით დაწყებული და ამ შემთხვევაშიც მისასალმებელია, რომ ეს ნაბიჯები გადაიდგა, თუმცა პერსპექტიულად რომ გავიხილოთ საკითხი და დავინახოთ ამის პერსპექტივა, აუცილებელი არის მისი ორგანიზაციული გადაწყვეტა. მთლიანობაში. აქ საუბარი არის და სწორედ იქ ადგილობრივად წარმოებული პროდუქციის რეალიზაციის ხელშეწყობის ფარგლებში რეალიზაციის სისტემის ფორმირებაზე არის აქ საუბარი, რომ მოხდეს კონსოლიდაცია ამ რესურსების შესაბამისად გაცილებით მარტივია ასე შემთხვევაში სტანდარტების დანერგვა, რა თქმა უნდა, აქ უკვე ლოჯისტიკური საკითხების გადაწყვეტაში, გადაწყვეტის თვალსაზრისით არის ეს აუცილებელი, თორემ ერთი ფერმერის მიერ მithumetes თუ აჭარის რეგიონში წარმოებული პროდუქციის ექსპორტის საუბარი, ხო, ექსპორტზე საუბარი, ეს ანუ ასეთი სახით პერსპექტივა, რა თქმა უნდა, არ არის. თუ არ მოხდა დიდი გაერთიანება. დიდ გაერთიანებაში მე ვგულისხმობ ისე, რომ ინდივიდი არ უნდა დაიკარგოს იქ, რა თქმა უნდა, ფერმერი არ უნდა დაიკარგოს, უბრალოდ უნდა მოხდეს ფორმირება სისტემის, სადაც იქნება მაქსიმალურად მწარმოებლის ამ შემთხვევაში ფერმერის ფინანსური ინტერესი დაცული. ბატონო ალექსანდრე, თქვენც კითხავდა, მე უკვე სარეკლამო ჭრაზე უნდა გავიდეთ. როდესაც თქვენ გადაწყვეტეთ ნივრის კულტურის მოშენება, გქონდა თუ არა მაშინ გათვლა, რომ თქვენს მიერ წარმოებული პროდუქტი გავიდოდა ევროპის ბაზარზე? აი ამ მიზნით დაიწყეთ მოშენება თუ უბრალოდ გსურდათ დაგეწყოთ რეგიონით? გათვლა არ გქონდა, იმიტომ რომ ჯერ საქართველოს ბაზარს ვერ აკმაყოფილებს ნიური, მაგრამ ევროპაში როგორ გავიტანდით, მაგრამ როცა გავიდა ევროპაში, ამის შემდეგ უფრო დიდი ინტერესი აღიძრა მოსახლეობაში, მათ შორის პირადად ჩემში, რომ უფრო მეტი მეწარმოებინა ეს კულტურა და გავსულიყავით ევროპის ბაზარზე.
კი ბატონო, რამდენად დიდი შეღავათი იყო იგივე საბაჟო გადასახადები, თქვენ 4 ფერმერი გაერთიანდით ამ შემთხვევაში, ჯამში რა რაოდენობის ნიორი გაიტანეთ და აი ამ გადასახადი რამდენად მოგეხსნათ ტვირთად? ჯამში გავიტანეთ დაახლოებით 4 ტონაზე მეტი ნიორი ჩვენ 4 ფერმერმა და თქვენ მოგეხსენებათ რომ ევროკავშირის ქვეყნებში როცა ქართული ნიორი გადის დაახლოებით 220 ტონა ნიორი გამბაჟების გარეშე შეუძლია მიიღოს ევროკავშირმა, ხოლო იმაზე მეც რაც გადაცილდება გამბაჟება უნდა გადაიხადა. ამიტომ 4 ტონა ნიოზე ჩვენ გამბაჟება არ გადაგიხდია და გამბაჟების საკმაოდ სოლიდური შეღავათია. რა თქმა უნდა, ძალიან კარგია, შეღავათიანიც არის, არც იმდენად შრომატევადია ნიორი და ფასიც შესაბამისია. რა თანხად შეძელით რეალიზება, რამდენად მომგებიანია სხვა კულტურებისგან განსხვავებით, აი ამ უპირატესობაზე რა შეგიძლია თქვა, თუნდაც იმიტომ რომ თქვენს კოლეგებს, სხვა ფერმერებს აჩვენოთ, რამდენად წარმატებულია ეს. ჩვენ რეგიონში ძირითადი კულტურა არის კარტოფილი. კარტოფილთან შედარებით უფრო მეტი მოსავლიანიც არის და ძვირადღირებული პროდუქციაც არის. და ფართობიც ალბათ ნაკლები სჭირდება, ნაკლები სჭირდება. ჩვენ გავაგრძელებთ. ჩვენ უხეში გათვლით. რომელ ჯიშზე ჩვენ ვსაუბრობდით, საჰექტარო მოსავლიანობა განხორციელებული პროგრამის ფარგლებში უკვე გინდა 10 ტონაზე მეტი 1 ჰექტარზე მოსავლიანობა. მაშინ როდესაც ადგილობრივი, მანამდე ასე ვთქვათ ის ჯიშები, რომელიც იყო ეს 4-6 ტონა, თითქმის გავაგვაგდა. იყო შემთხვევები 13 ტონაც დაფიქსირდა საჰექტარო მოსავლიანობა. შესაბამისად ღირებულებაც გამომდინარე, თუ კი ჰექტარზე საშუალოდ რომ ავიღოთ 10 ტონა მოსავალი და მისი სარეალიზაციო ფასი, ამასაც უხეშად ვამბობ, მოვთილარი უკვე ხედავთ რომ სადღაც შეღავათია ფერმერებისთვის რა თქმა უნდა. ძალიან დიდი შეღავათი არის. დღეს მდგომარეობით აგროპროექტების მართვის ცენტრში 300-ზე მეტი განცხადება არის შემოსული და მოთხოვნა არის კი, ახალ კონკურსი მიმდინარე წლისთვის, რასაც გამოაცხადებთ ამ პროგრამის ფარგლებში. კი ბატონო, ჩვენ მეორე ნაწილში გადაცემის მეორე ნაწილში გავაგრძელებთ ამაზე საუბარს. ეხლა ჩვენს ეთერში რეკლამის დროა, დაგველოდეთ, რამდენიმე წუთში გავაგრძელებთ. რეკლამის შემდეგ ისევ ვაგრძელებთ საუბარს ხულოში მოყვანილი ნივრის პერსპექტივებზე ევროპის ბაზარზე. ვსაუბრობთ აგროპროექტების მართვის ცენტრის დირექტორთან ჯამბულ აბულაძესთან და ფერმერთან ალექსანდრე იშხნელიძესთან ერთად. თუ კი თავადაც გაგიჩნდებათ შეკითხვები თემის ირგვლივ, დარეკეთ პირდაპირ ეთერში ნომერზე 27 69 25. გავაგრძელოთ ისევ ბატონო ჯამბულ, ჩვენ პირველ ნაწილში გადაცემის გავჩერდით შეღავათებზე, რომელიც ევროპაში პროდუქციის შეტანისას ვრცელდება, აი ამ პერსპექტივებზე, გზებზე და მეთოდებზე. თუ გიფიქრიათ, თუ არის მუშაობა ამ მიმართულებით და ასევე დაინტერესებაც, რომ ამერიკაშიც შევიტანოთ ქართული წარმოების ნიორი, რამდენად შესაძლებელია ეს, როგორც ვიცით, აი იმ კონტინენტზეც არის საკმაოდ დიდი მოთხოვნა ამ პროდუქტზე. როგორც გადავავლე თვალი მე რა გარკვეულ მასალებს. ის რეალიზაცია პირდაპირ ცხადია და ბაზარზე შესვლა და ბაზარზე შესვლის ინტერესი პირდაპირ დამოკიდებული არის შემოსავალთან, ანუ რამდენად ხელსაყრელი არის და რამდენად მომგებიანი არის პროდუქცია. ცხადია, რაც უფრო მეტ ბაზარზე იქნება შეღწევადობა და რაც უფრო მეტ ბაზარზე დაიმკვიდრებს ადგილს ჩვენს მიერ წარმოებული პროდუქცია, უკეთესია. თუმცა ეს ყველაფერი დაკავშირებული არის საკმაოდ დიდ ხარჯებთან. კიდევ ერთხელ უნდა ვთქვათ, რომ აქ მნიშვნელოვანი არის წარმოების რაოდენობა, წარმოების ხარისხობრივი მაჩვენებელი, მისი ორგანიზაციული სისტემის ორგანიზაციული ფორმირება, რეალიზაციის, ანუ სასოფლო-სამეურნეო გაერთიანებების შექმნა და დანერგვა საერთაშორისო სტანდარტების, რომელ ბაზარზეც ასე ვთქვათ, გვინდა შესვლა და რომელი ბაზრების დივერსიფიკაციაც იქნება დასახული მიზნად. ცხადია იმ სტანდარტების დანერგვაზე პროგრამის გაგრძელებას, მაშინ რა სიახლეები გაქვთ განსხვავებით გასული წლისგან, უბრალოდ მიმდინარე წლისგან? პირველი ეს არის რაოდენობრივი თვალსაზრისით. აქ უკვე 48 ტონაზე გვაქვს საუბარი, ჩვენ 48 ტონა
მასალა უნდა იქნეს შემოტანილი, რა თქმა უნდა. საიდან შემოგვაქვთ ეს სათესლე მასალა ამ შემთხვევაში? მოით ესე ვთქვა, ტენდერის სახელმწიფო შესყიდვების პროცედურები მიმდინარეობს ამ ეტაპზე და მუშაობს შესაბამისი კომისია. მიმართულებით გადაწყვეტილება ჯერ არ არის ტენდერია, ბატონ ჯავდო. არა, ტენდერი არის გამოცხადებული კი, თუმცა საქართველოში ცხადია, საქართველოში არ არის იმ ჯიშზე, რომელიც ჯიშზეც ჩვენ შესყიდვაზე გვაქვს გამოცხადებული ტენდერი, ამისი სათესლე მასალად წარმოება და ამ რაოდენობის არ არის საქართველოში და ნებისმიერ შემთხვევაში ეს იქნება იმპორტირებული პროდუქცია. კონკურსის გზით გასცემთ მე შემდგომ ფერმერებზე აი ამ სათესლები, რა თქმა უნდა, იქნება აუცილებელი მოთხოვნები, რომელიც ფერმერების მიმართ, როგორც უკვე გითხარით, გაცხადებების რაოდენობა საკმაოდ ბევრია, მოცემულ მომენტისათვის ის 300 აღემატება, აქედან გამომდინარე, იქნება კონკურსის, იქნება დადგენილი არის კრიტერიუმები, განსაზღვრული და კრიტერიუმების შესაბამისად მოხდება ფერმერთა შერჩევა. კრიტერიუმები ის საფუძველზე შესაბამისი კომისია ფუნქციონირებს, შექმნილია ამიზით, სადაც ჩართული არის მოწვეული სპეციალისტები, მოწვეული არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები არიან, ანუ სხვადასხვა ეს არ არის მხოლოდ შიგნით ჩვენს ორგანიზაციაში მომუშავე პერსონალებით დაკომპლექტებული შემადგენლობა კომისიისა, სადაც თავარი კრიტერიუმები იქნება, რა თქმა უნდა, მიწის ნაკვეთი ბუნებრივია, როგორც უკვე ბატონო ალექსანდრე თქვა, მაშინაც იყო ეს მოთხოვნა და კვლავ იქნება, რომ უნდა იყოს საშუალება ნარგავის მორწვის ტერიტორიის, რაღაც სიახლოვეს უნდა იყოს საშუალება სარწყავი წყლის შემოკავებული უნდა იყოს, რა თქმა უნდა, ფერმერის და ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი ასევე იქნება ფართობის მოცულობა, ანუ თავისი სტანდარტები აქვს ხო? აი რამდენი კილო რა კვადრატულ მეტრობაზე უნდა დაიქცეს? ეგ ცხადია, ეხლა ეგ ნორმები არის, დადგენილი ნორმები არის ეს მეცნიერულად და ჰექტარზე არის. როდის აპირებთ აი ამ განაცხადების მიღებას, ბატონო ჯავდო? განაცხადების მიღება დაწყებულია, მიმდინარეობს და სწორედ ამიტომ მის საფუძველზე ვამბობ, რომ არის 300-ზე მეტი განაცხადი შემოსული, ჩვენ უბრალოდ სახელმწიფო შესყიდვების პროცედურების დასრულების ეტაპზე ვართ. ტენდერის დასრულებას როგორ ფიქრობთ, რამდენად გაზრდილი ფერმერები რაოდენობრივად, ანუ ეხლა ამ შემთხვევაში 4 ფერმერი იყო, რომელმაც მიაღწია ამ წარმატებას. გაიზრდება თუ არა იმ ფერმერების რაოდენობა ამ შემთხვევაში, ვინც შეძლებს ამ მოთხოვნების დაკმაყოფილებას? ფერმერების მოთხოვნა არის. ფერმერების მხრიდან დაინტერესება არის ძალიან დიდი. ჩვენ გარდა იმისა, რომ ვართ სამსახურში და შემოდის ფერმერი მოგვართავს განცხადებით, ადგილზე სოფლებში როცა გავდივართ და ხვდებით და გვაქვს უშუალო კონტაქტი მათთან, თითქმის ყველა შეხვედრა შემდეგ მთავრდება, ასე ვთქვათ, ანალოგიური საკითხები. ნიური სათესლე, სარგავი მასალა, კარტოფილი, მრავალწლიანი ნარგავები, ასე ისიც სასიამოვნო არის ის ფაქტი, რომელიც აი რეალურად არის და ტელემაყურებელი დამეწუნება ამაში, რომ დღეს უკვე ასე ვთქვათ აქტიურად განიხილება ეს საკითხები. რა უნდა დავუდგოთ, განაცხადების მიღება სადღაც უკვე ერთ კვირაში შეწყდება, რადგან უკვე აგროვადები და გამომდინარე ჩვენ როგორც კი უკვე დასრულდება სახელმწიფო შესყიდვების პროცედურები, როგორც კი დასრულდება უკვე უნდა იქნეს გადაწყვეტილება. ბატონ ალექსანდრესთან გადავალ შეკითხვით, მადლობა. როგორ ფიქრობთ თქვენ ამჯერად რამ გაზრდით თუ არა თქვენს მასშტაბებს და რამდენად გახართ მზად იმისთვის, რომ გააორმაგოთ თუნდაც ეს ფართობი, რა ფართობზეც დათესავთ ამჯერად ნიორს? რა თქმა უნდა, პირველ რიგში 1000 კვადრატული მეტრზე მქონდა, გასულ წელს გავაორმაგე ესა 2000 კვადრატულ მეტრზე დავთესე და წელს უკვე გასამაგებას ვავე დაახლოებით 3000 კვადრატულ მეტრზე ვაპირებ აი ამ კულტურის დათესვას. და რა თქმა უნდა, მომავალში უფრო თანდათან უფრო მეტ ტერიტორიას ავითვისებ და უფრო მეტ დავთესავ. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს არის შედეგიანი და მოსავლიანი კულტურა. და
დააპირებთ ყველა გაიტანოთ ევროპულ ბაზარზე? რა თქმა უნდა, საქართველოს ბაზარზეც გავიტანთ, მაგრამ სანამ საქართველოს ქართულ ბაზარს არ ავითვისებ, მანამდე ევროპის ბაზარზე ძნელია გატანა. იმიტომ რომ ქართულ ბაზარში უცხოური ნიური შემოდის და რატომ უნდა შემოვიდეს უცხოური, როცა ჩვენ საკუთარი გვექნება. კი, ეს უკვე მომავლის პერსპექტივა, ამაზე ვცლად ვისაუბრეთ. ბატონო ჯამბულ, თქვენ ახსენეთ, ვიდრე სტუდიაში შემოვიდოდით, სასაუბროთ, რომ თავდაპირველად სამ მუნიციპალიტეტში, უпростоრად, ქედაში, შუახევში და ხულოში დაიწყო საპილოტე პროგრამები, თუმცა ყველაზე მეტად გაამართლა ხულოში, თავისი კლიმატური პირობებიდან გამომდინარე. შუახევშიც. დიახ. ეხლა აპირებთ, რომ იგივე ქედაც ჩართოთ აი ამ პროგრამაში, ჩართულია თუ რა თქმა უნდა, ეს არის რეგიონის მასშტაბით, უფრო მეტად ვთქვით, ხილოდან არის განცხადება შეგოსული, გოგულეთის მუნიციპალიტეტი არის. აქ საუბარი არის, რომ ზღვის დონიდან რაც მეტი სიმაღლე იქნება, მით უკეთესი შედეგი აქვს. მით უკეთესი შედეგი აქვს. ბუნებრივია შერჩევის დროს, ვერიფიცირების შერჩევის დროს კომისია იმსჯელებს და ამ მიმართულებითაც მიაქცევს ყურადღებას, სადაც უფრო მეტი საშუალება არის იმის, რომ იყოს შედეგი კარგი მიღწეული, უპირველესად გათვალისწინებული იქნება კომისიის მიერ. კომისიაში არიან სპეციალისტები, ცხადია თავისთავად, რომლებიც ამ მიმართულებითაც შელებენ და ესეც იქნება გათვალისწინებული გადაწყვეტილების მიღების პროცესში. მადლობა ბატონო ალექსანდრე, ისევ თქვენ გკითხავთ, საკმაოდ უცხოა ეს კულტურა ჯერ კიდევ ალბათ, იმიტომ რომ 2 წელი არ არის ის ვადა, რომ რაღაც გამოცდილება ალბათ დააგროვეთ, მაგრამ რამდენად მნიშვნელოვნად და აუცილებლად მიგაჩნიათ ტრენინგ კურსების და სემინარების ჩატარება იმისთვის, რომ ეს კულტურა უკეთ მოიყვანოთ, უკეთ გაუმკლავდეთ ამ საქმიანობას და ხარისხით წლიდან წლამდე გააუმჯობესოთ ნიორის შემთხვევაზე. რა თქმა უნდა, ტრენინგ სემინარები თუ იქნება, ჩვენ დიდად მოხარული ვართ, მივესალმებით ამ სისტემას, იმიტომ რომ ჩვენი გამოცდილებიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, დიდ დაბრკოლებებს ვაწყდებით და საერთო სპეციალისტებს ვეკითხებით, ინტერნეტში ვიძიებთ ამ დოკუმენტაციას თუ როგორ უნდა მოუვაროთ და რა თქმა უნდა, ტრენინგ სემინარები თუ იქნება, იქ უფრო ადვილად და აი რა ტიპის ინფორმაცია გჭირდებათ ყველაზე უფრო მეტად? ეს შეეხება დამუშავებას, პესტიციდებს, რა დოზით მიაწოდოთ, როდის თუ ეს უბრალოდ იგივე ხვნათ თესვასთან დაკავშირებული რა დოზით მოურწყათ, რა ვადებში, რა ტემპერატურაზე უნდა გქონდეს, ანუ რა მიმართულებით უფრო გჭირდებათ? ძირითადად ჩვენთვის პრობლემას წარმოადგენს ნივრის შენახვა. როცა მოსავალს ავიღებთ, ამ შემთხვევაში შენახვა ძალიან რთულია, გაშრობა პირველ რიგში, იმიტომ რომ 2 დღის განმავლობაში ნაკვეთში რომ უნდა დატოვო და შემდეგ სასაწყობო მეურნეობაში უნდა შეინახვა, ამიტომ ჩვენთვის სამაცივრე მეურნეობა უпростоრად არ გვაქვს ასეთ სამაცივრე მეურნეობა, რომ შევინახოთ და დიდ პრობლემის წინაშე ვდგევართ ამ შემთხვევაში და ამიტომ ვერ ვაწარმოებთ მასიურად ნიურს, თორემ თუ იქნება სამაცივრე მეურნეობა, რომ 3 დღის ამოღებიდან 3 დღის შემდეგ შეინახო მაცივარში და ეს კულტურა არ გაფუჭდეს, რა თქმა უნდა, უფრო გავზრდით ამ მოსავალს. ბატონ ჯამბულ, ჩვენ ვისაუბრეთ იმაზე, რომ ეს სამაცივრე მეურნეობები უკვე დაწყებული აქვს სახელმწიფოს ამ კუთხით ნაბიჯების გადადგმა. რა შეგიძლიათ თქვათ იგივე აი ამ ტრენინგ სემინარებზე, რამდენად არის შესაძლებელი და ფიქრობთ და მუშაობთ თუ არა ამ კუთხით? როგორც უკვე ვთქვით, რომ სამინისტრო კომპლექსურად უდგება საკითხების გადაწყვეტას და მათ შორის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი სწორედ არის ფერმერთა და აგრომეწარმეთა სწავლების საკითხი, სწავლების პრობლემა. მართალია, ჩვენს ფერმერებს აქვთ საკმაოდ დიდი გამოცდილება საუკუნეების განმავლობაში დაგროვილი სასოფლო-სამეურნეო წარმოების მიმართულებით, მაგრამ მოგეხსენებათ, არის ახალი ტექნოლოგიები, არის ახალი ჯიშები, ახალი მიდგომები, იგივე აი პროცესაც შენახვაზე არის საუბარი და ასე შემდეგ. ამიტომ სამინისტროში უკვე გასული წლიდან მოქმედებს მანამდე იყო ექსტენსიის მიმართულება, ახორციელებდა უკვე
13 წლიდან იყვნენ სპეციალისტები, რომლებიც სამინისტრო სისტემაში დასაქმებულები, რომლებიც გამიმართულებით ფერმერებსა და აგრომეწარმეებს უწევდნენ კონსულტირებას, თუმცა შეიცვალა კიდევ უფრო დაიხვეწა მიდგომები და ეხლა ხდება ექსტენსიის პროგრამის განხორციელება, არის მომავალ წელსაც ასევე დაგეგმილი, რაც გულისხმობს ცალკეული კულტურების მიხედვით ფერმერთა სწავლებას. შესყიდული იქნება ეს პროგრამის ფარგლებში, ეს მომსახურება კვალიფიციური სპეციალისტების ჩართულებით, კვალიფიციური სპეციალისტების მონაწილეობით, ეს მნიშვნელოვანი საკითხი არის და იქნება მთელ ციკლზე გაწერილი, ანუ ფაზების მიხედვით, როგორც თქვენ უკვე მზარეთ, რომელ ეტაპზე შეიძლება დახმარება, სასოფლო-სამეურნეო წარმოება ესეთი მიმართულება არის, თუ რომელიმე ეტაპი ჩავარდა, უკვე საქვეთლიანობაში იქ ეს მოსავლიანობაზეც და აისახება შედეგი, რა თქმა უნდა. ამიტომ დაწყებული ნიადაგის მომზადებიდან დასრულებული შენახვისა და რეალიზაციის პირობების დაცვის ჩათვლით იქნება ფაზების მიხედვით სწავლება, სადაც უკვე იქნება შერჩეული ბენეფიციარები, რა თქმა უნდა, კულტურების მიხედვით, გავუშვათ, აი, კარტოფილის ათოხნი კულტურები, რომელიც არის ერთმანეთს ენათესავება და რომელსაც ჭირდება გასხოვებული მიდგომები, იმის მიხედვით ჩამოთვლილი არის კულტურები, მათ შორის კარტოფილი, სიბიდი, ორი იქნება იქ მრავალწლიანი კულტურები, ანუ კულტურების მიხედვით ჯგუფები იმუშავებენ ფერმერებთან და ყველა რა თქმა უნდა და ეს იქნება როგორც თეორიული სწავლება, ასევე უშუალოდ ფერმერებთან, რა თქმა უნდა, უშუალოდ ფერმერებთან ნაკვეთში მისვლით და შესაბამისი კონსულტაციის და რეკომენდაციების გაწევით. კი ბატონო ჯამბულ, თქვენ თითქმის მთელი გადაცემა ნიუ-იორკზე საუბრობთ, მაგრამ არანაკლები მუშაობა მიმდინარეობს და მათ შორის მოთხოვნაც არის სხვა კულტურებზე. იგივე მოცუზე, სხვა კენტრონებზე და ასე შემდეგ. რა მდგომარეობა, თქვათ, აი იგივე ევროპის ბაზარზე არის თუ არა მოთხოვნა, რომ შევიდეს სხვა კულტურას? მოდით ესე ვთქვათ, რომ სასოფლო-სამეურნეო პროდუქციის 80% ადგილობრივი ბაზარი არის იმპორტირებული. ჩვენთვის კიდევ ერთხელ ვამბობ რა, ჩვენთვის მთავარი არის ფერმერის მიერ წარმოებული პროდუქციის მისთვის ხელსაყრელ პირობებით რეალიზაცია და მოდით ვთქვათ ესე რომ ადგილობრივი ბაზარიც ჩვეულებრივად ჩვენთვის ათვისების თვალსაზრისით არის პრობლემა. ხო, მნიშვნელოვანი არის და არის პრობლემა. ანუ ასათვისებელი ვაქვს ჩვენ ადგილობრივი ბაზარი. თუ კი გავითვალისწინებთ, რომ მით უმეტეს აჭარის რეგიონს, ბათუმს, მისი ტურისტული ვთქვათ ფუნქციითა და ამ დატვირთვის თვალსაზრისით ჩვენ სწორად საკითხების სწორად გადაწყვეტის შემთხვევაში უნდა ვთქვათ, რომ ჩვენ იგივე აჭარაში ქალაქ ბათუმის ბაზრის ათვისებაც საკმაოდ ხელსაყრელი იქნება ჩვენი ფერმერებისათვის. კიდევ ერთხელ ვამბობ, ამას უნდა სისტემის ფორმირება, ამას უნდა სტაბილური მიწოდების უზრუნველყოფა, სტაბილურ მიწოდებასათვის აუცილებელი არის როგორც უკვე არაერთხელ დაისვა სამაცივრო მეურნეობების განვითარება, ანუ მისი ტექნოლოგიების დაცვით მისი შენახვა და იმ დროს და იმ პერიოდში მიწოდება, რომ არ შეიქმნას ბაზარზე დეფიციტი და თვითონ მომხმარებელმა, ანუ ამ შემთხვევაში მომხმარებელს გულისხმობ, რომ სასტუმრო არის ეს, სუპერმარკეტი იქნება თუ ვინც უკვე უშუალოდ საბოლოო მომხმარებელს აზრის პროდუქციას, მისთვის არ გახდეს აუცილებელი იმპორტის განხორციელება და სხვა პროდუქცია გადასვლა. რაც შეეხება დანარჩენ კულტურებთან მიმართებაში, კი ბატონო, ჩვენ უკვე რამდენიმე წელია ვახორციელებთ მრავალწლიანი სასოფლო-სამეურნეო კულტურების განვითარების ხელშეწყობას. გრძელდება ეს პროგრამა კიდევ უფრო უკეთესი პირობებით. ჩვენ გვქონდა ამ მიმართულებით იგივე როგორც თქვენ უკვე აღნიშნეთ მოცვის კულტურა, ამერიკული ლურჯი მოცვი, იქნა მიწოდებული თანაგადახდის პირობით ფერმერებისათვის კაკლის ჯიში ჩანდლერი უკვე საკმაოდ კარგად არის ცნობილი ჩვენი რეგიონის მოსახლეობისათვის, ისევ სამინისტროს პროგრამისგან გამომდინარე თხილის ენერგები იყო
იქრა მიწოდებული და იგივე ბაშორიცივით და ახლა მიდგომა შეიცვალა იმის გათვალისწინებით რომ ფერმერების და ეს ყველაფერი კვლევების საფუძველზეა სამინისტრო პარარეჟიმში საჭიროებათა კვლევებს ახორციელებს მუდმივად ამისთვის შესაბამისი სტრუქტურული ერთეულები არსებობს რომელიც შემდეგ საფუძვლად ედება მომავალი წლის პროგრამების გათვალისწინებას და დაგეგმვას და მიდგომა იქნება მომავალი წლიდან შემდეგ რომ ფერმერი თავისუფალი იქნება უკვე არჩევაში. ჩვენ ანუ მთავარი მომენტი აქ ჩვენ რომ ფერმერს ხელი შეუწყოთ ბუნებრივია როგორც უკვე ვთქვით მუდმივად ბიუჯეტის თანხებით არ მოხდება ნერგების შესყიდვა და თანაგადახდით ფერმერებზე რაღაცა მთავარი არის რომ დარგი გაცოცხლდეს მის განვითარების ხელშეწყობის ღონისძიებები განხორციელდეს რომელიც შემდეგ თვითონ გააგრძელებს თვითგანვითარებას. ამდენად მნიშვნელოვანი არის სანერგე-მეურნეობის განვითარების ხელშეწყობა და ტენდერის პირობებში მოგეხსენებათ სამინისტრო როდესაც ტენდერს აცხადებს ტენდერში მონაწილეობს ერთი ორგანიზაცია რომელიც უფრო ხშირ შემთხვევაში ახორციელებს ნერგის იმპორტს შემოაქვს ვაწვდით ფერმერისათვის რა თქმა უნდა ეს ყველაფერი ხელმისაწვდომი არის მაგრამ სანერგე-მეურნეობები ამ შემთხვევაში უკვე ხო და სანერგე-მეურნეობები ამ შემთხვევაში რაღაცნაირად ესე ვთქვათ ხელშეწყობის თვალსაზრისით მიღმა არჩებიან. ამიტომ მიღებული იქნა გადაწყვეტილება რომ ფერმერი თვითონ არჩევს სანერგე-მეურნეობას რა თქმა უნდა სანერგე-მეურნეობა უნდა აკმაყოფილებდეს სტანდარტებს აგროპროექტების მართვის ცენტრი მოახდენს ამ პროგრამაში ვინც უნდა რომელი სანერგე-მეურნეობებიც მიიღებს მონაწილეობას მათი რეესტრის წარმოებას იქნება იქ განსაზღვრული პირობები მათთვის აუცილებელი პირობები რომელსაც ისინი უნდა აკმაყოფილებდნენ შემდეგ შერჩეული ბენეფიციარი ასე ვთქვათ ვინც პროგრამაში ჩაერთვება ის თვითონ ახდენს სანერგე-მეურნეობის შერჩევას რომ საიდან უნდა იყიდოს ნერგი და ასევე თვითონ ახდენს კულტურის შერჩევას. ჩვენ როგორც უკვე მოგახსენეთ ბატონ ალექსანდრეს გიხავთ თუ შეიძლება ბატონ ალექსანდრე თქვენ გარდა ნიორისა აწარმოებთ კიდევ რამდენიმე სხვადასხვა კულტურას როგორც ერთწლოვანს ისე მრავალწლოვანს მე რამდენადაც ვიცი მათ შორის კაკალს სად ხედავთ თქვენ ყველაზე უფრო მეტ პერსპექტივას და თქვენ ერთი ფერმერის მაგალითზე რომ ისაუბროთ რა მიმართულებით უფრო ფიქრობთ რომ განვითარება არის შესაძლებელი ამა თუ იმ კულტურის და თქვათ იგივე სანერგე-მეურნეობა რა ტიპის სანერგე-მეურნეობის განვითარება იქნებოდა ხელსაყრელი ხელსაყრელი შესაძლებელია რომ ყველა ტიპის სანერგე-მეურნეობა განვითარდეს. დაწყებული მაგალითად მარწყვიდან დასრულებული ნიგოზის ჩათვლით, იმიტომ რომ ახლა მრავალწლოვანი კულტურები, მაგალითად მარადმწვანე მცენარეები, ციტრუსი რომელიც არის ჩვენ რეგიონში, მაღანთია რეგიონში, რა თქმა უნდა, არ ხარ, ხოლო დანარჩენი ნებისმიერი კულტურა, ნებისმიერი კენკროვანი იქნება თუ სხვა პროდუქცია იქნება მოსავლიანი, ოღონდ ამას მიხედვა და დამუშავება სჭირდება. ნიგოს კაკალს აწარმოებთ თქვენ? რამდენად წარმატებულია ეს სფერო? გასულ წელს იყინება თუ მაღალმთიანეთი ცივი სცენარია რომ დაახლოებით 20 გრადუს ყინვას უძლებს. ყინვაგამძლე ჯიშებია და ანუ ეს არის ერთ-ერთი პრიორიტეტი თქვენ ითხოვთ იმ ტიპის სანერგე მასალებს რომელიც ადაპტირებული იქნება გარემოში რა თქმა უნდა ადაპტირებული იქნება გარემოსთან და ყინვაგამძლე იქნება როგორც მაგალითად ნიორი ან ნიგოზი ეს ყველა ყინვაგამძლე ამ შემთხვევაში და მაღალმთიან რეგიონში იქნება რომ ხელმისაწვდომი იყოს მოსახლეობისათვის და აწარმოოს ეს პროდუქცია და გაიტანოს ბაზარზე ცოტა დრო გრჩება ჩვენ საეთერო დროის ამოწურვამდე და ვიდრე ბატონ ჯამულთან გადავალ თქვენ მინდა რომ შეაჯამოთ ანუ რას ურჩევთ ფერმერებს აი ამ თქვენ უკვე რამდენიმე კულტურას აწარმოებთ ბოლო ეს ახლა ნიორი იყო რამდენად წარმატებულია და რა რჩევა იქნება თქვენი კოლეგების მიმართ დაინტერესდნენ აი ამ კულტურით ჩემი რჩევა იქნება რომ მართლაც საინტერესო ეს კულტურა გამოირჩევა ეს კულტურა ყინვა გამძლეობით თის კულტურას ეძახიან ასეთ კულტურას და მოსავლიანობითაც ფასითაც
უფრო მეტია და ამიტომ ჩემი თხოვნა იქნება რომ გამოცანოს სხვადასხვა კულტურა, რა თქმა უნდა, მარტო ნიორით არ შემოფარგლება, რომ ვიტო ვაწარმოოთ ნიორი და სხვა პროდუქცია შემოვიტანოთ, მაგრამ დროთა განმავლობაში ეს პროდუქცია ნებისმიერი კარტოფილი იქნება თუ კაკალი იქნება, ან ვაშლი იქნება, ან სხვა კულტურა კენკროვანი მცენარეები იქნება თუ პარკოსანი მცენარეები მაგალითად, უნდა გამოსცადო 1-2 წლის განმავლობაში და რა შედეგს მოგცემს, თუ კმაყოფილი იქნება და შედეგიანი იქნება, რა თქმა უნდა გადავიდეს ამ კულტურის წარმოებაზე. ანუ ნიორის მაგალითად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის საკმაოდ წარმატებული და ღირს აი ამ კი, ჩვენ არ ვიყავით დარწმუნებული, რომ ეს კულტურა შედეგს მოგცემდა, მაგრამ გარისკეთ ფაქტობრივად. ხო, გავრისკეთ. და ბოლოს შედეგი დავინახეთ, აგერ შედეგი სახეზეა, რომ ევროკავშირის ქვეყნებში გავიდა ჩვენი მოწვეული მოსავალი, ასე რომ ურჩევ ყველა ფერმერს, ყველა მოსახლეს, ვინც თუ მიწას ამუშავებს, რომ გამოცადოს სხვადასხვა კულტურა და აუცილებლად მათ შორის ერთ-ერთი გაამართლოს. პირველ რიგში გამოცადოს ნიორი. რადგან ეს კულტურა უკვე გამოცდილია და სოფლის მეურნეობის სამინისტროს პროგრამაში აქვს, რომ ეს შემოიტანოს კიდევ. მე წარმატებებს გისურვებთ, ბატონ ალექსანდრე. ბატონ ჯამალ, თქვენი რჩევა რა იქნება ფერმერებისთვის? უპირველეს ყოვლისა, აი რამდენად რას უნდა მიაქციონ ყურადღება იმისთვის, რომ თქვენს პროგრამაში მოხვდნენ და ეს მონაწილეობა იყოს წარმატებული? რაც შეეხება პროგრამაში ჩართვას და პროგრამაში მოხვედრას, ყველა პროგრამისათვის არის განსაზღვრული კრიტერიუმები, რომელსაც უნდა აკმაყოფილებდეს. სხვათა შორის ერთ-ერთი საკითხი და მინდა ვთქვა, რომ ერთ-ერთი საკითხი არის მიწის რეგისტრაციის საკითხი, რომელიც როგორც იყო და ამბობდნენ, რომ ეს პრობლემებთან იყო დაკავშირებული, ის საკამიდამო მიწის ნაკვეთები, რომელიც მათ გააჩნიათ, ჩვეულებრივად შეუძლიათ სარეგისტრაციო სამსახურს შესაბამის მიმართონ თავისი საარქივო ამონაწერით, ისინი დარეგისტრირებენ. ანუ ჩვენს პროგრამებში ყოველთვის არის, ყველა პროგრამაში არის ერთ-ერთი მთავარ მოთხოვნად მიწის საკუთრების დამადასტურებელი დოკუმენტი და ამისი საშუალება მათ აქვთ. უბრალოდ ეს მათი გადასაწყვეტი საკითხი არის, რატომღაც ბევრია ფერმერი, რომელიც ამ დოკუმენტურად ამ საკითხს არ აწესრიგებს. ნუ ეს ერთ-ერთი რადგან ესე ითქვა, რომ რა მოთხოვნები არის ფერმერების მიმართ. იგივე სარწყავი ამ შემთხვევაში სარწყავი წყლის შესაძლებლობა, არსებობა, იქ რომ შესაძლებელი იყოს კულტურის მორწყვა და რა თქმა უნდა, მთავარი საკითხი ეს არის აგროტექნიკური ღონისძიებების დაცვით სასოფლო-სამეურნეო წარმოება კონსულტაციების თვალსაზრისით, როგორც უკვე გითხარით, იქნება ქვე პროგრამა, სადაც ჩართული, სადაც მათ გაეწევათ მაღალკვალიფიციური მომსახურება, რა თქმა უნდა, ჩვენთანაც არის ამის შესაძლებლობა, მათი სურვილის შემთხვევაში რომ მოგვმართო, რა თქმა უნდა, შესაძლებლობა არის სამინისტროსგან მიიღო უშუალოდ ცენტრალური აპარატიდან შესაბამისი კონსულტაციები, ასევე ყველა მუნიციპალიტეტში არსებობს შესაბამისი სამსახურები, სადაც მაღალკვალიფიციური სპეციალისტები არიან დასაქმებული სამინისტროს სისტემაში და ისინი უშუალოდ გასცემენ კონსულტაციებს. ჩვენის მხრიდან ვისაგებთ შემთხვევით და ვიტყვი, რომ ჩვენ ასე ვთქვათ ბევრ ღონისძიებებს შევთავაზებთ უახლოეს წლებში, მათ შორის არის იგივე ნიადაგის ნაყოფიერების გაზდის ქვე პროგრამა, სადაც ფოსფორიტის ფქვილით იქნება ასე ვთქვათ უზრუნველყოფის ხელშეწყობა, სულ 1500 ტონა ფოსფორის თანადაფინანსების პირობით მიწოდებაზე არის საუბარი. ეს ახალი პროგრამა არის, ამ მიმართულებით და მეტად მნიშვნელოვანი არის, ვიცით რომ ნიადაგის ნაყოფიერებით იწყება სოფლის მეურნეობის წარმოების განვითარება. ჩვენ ვახორციელებთ კვლავ და უფრო მასშტაბურ ხასიათის სასათბურე მეურნეობების განვითარება, უკვე დაიწყო სამშენებლო სამუშაოები ქობულეთის მუნიციპალიტეტში, სადაც 51,500 კვადრატული მეტრიანი სათბურები იქნება მოწყობილი და შემდეგ შეღავათიან პირობებით, მაქსიმალურად შეღავათიან პირობებით იჯარით იქნება გაცემული ფერმერებზე, სადაც მათ ერთიან სივრცეში იქნება ასე ვთქვათ აგრო
პარკი მოწყობილი და სადაც მათ გაეწევათ ასევე კონსულტაციები, სწავლებები, იქნება ხელშეწყობა რეალიზაციის თვალსაზრისით თვითონ ეს სასათურე მეურნეობა მიბული იქნება უკვე რეალიზაციის ადგილობრივად წარმოებული პროდუქციის რეალიზაციის ხელშეწყობის ქვეპროგრამას, რომელიც გულისხმობს აგრომოსახურების ცენტრების შექმნას და ანუ კომპლექსურად ხდება საკითხების გადაწყვეტა და რა თქმა უნდა ასევე გვაქვს და არ შეიძლება ეს მომენტიც რომ ამასაც არ მოვაქცინოთ თქვენი ყურადღება საგებრივი შემთხვევით რომ მომავალი წლიდან არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ქვეპროგრამა ასევე სასოფლო-სამეურნეო ტექნიკით უზრუნველყოფის ხელშეწყობა, სადაც გათვალისწინებული არის 1125 ერთეული შემასრულებელი აპარატი, რომელიც ეფექტურად გამოიყენება ეს არის გათვალისწინებული იქნა ბაროსანას ასე ვთქვათ შემოსევა და აქედან გამომდინარე დაწეული იქნა გაითვალისწინა ვთქვათ რეგიონის ხელმძღვანელობამ ეს ფაქტი 20%-ის თანადაფინანსების პირობებში ფერმერებს შეძლებათ შემასრულებელი აპარატის შეძენა, რომ ერთეულივი ძალებით გაუმკლავდეთ ამ პრობლემას. ასე ვთქვათ, კიდე არის ბევრი სხვა პროგრამა. სამწუხაროდ მე წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა თქვენ მოწვევისათვის. ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით და წარმატებები უსურვოთ ჩვენს ფერმერებს. მოწვევისათვის. ჩვენ საუბრობდით ნივრის გაშენების პერსპექტივებსა და უპირატესობებზე, იმაზე თუ რამდენად აქვს შესაძლებლობა ადგილობრივი წარმოების ნიორს დაიმკვიდროს თავი ევროპულ ქვეყნებში და რამდენად მაღალია ინტერესი პროდუქტის მიმართ დღეის მდგომარეობით ქვეყნის შიგნითა თუ გარეთ. ჩვენი ეთერის სტუმრები იყვნენ აგროპროექტების მართვის ცენტრის დირექტორი ჯამბულ აბულაძე და ფერმერი ალექსანდრე იშხნელიძე. კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ გადაცემა ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს ფინანსური მხარდაჭერით მომზადდა. მადლობთ ყურადღებისთვის. ნახვამდის.